ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურისთვის პოლიტიკურ სუბიექტებისთვის უფასო სარეკლამო დროის გამოყოფაზე მსჯელობას იწყებს ცენტრალური საარჩევნო კომისია და კომუნიკაციების ეროვნული კომისია. საკითხის განსახილველად მხარეებმა დღეს პირველი შეხვედრა გამართეს და ერთობლივად იმსჯელეს იმ შესაძლო ვარიანტებზე, რომლებიც საკანონმდებლო ჩარჩოში ჩაჯდება. თუმცა ამ დროისთვის რაიმე კონკრეტული შეთანხმება მიღწეული არ არის. როგორც ცესკოში უწყებიან, კომუნიკაციის მარეგულირებელ კომისიასთან კონსულტაციები გაგრძელდება და გადაწყვეტილება რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. ჯერჯერობით ეს არის მხოლოდ სამუშაო შეხვედრები და ჩვენ განვიხილავთ ერთობლივად ყველა შესაძლებლობას, რათა უფასო საეთერო დროის გამოყოფის საკითხზე ეს პრობლემა გადაწყდეს საარჩევნო სუბიექტებისთვის სასარგებლოდ. ასე რომ პროცესი განწყობილია და უახლოეს დღეებში გავაკეთებთ ყველაფერს, რაც შესაძლებელია კანონმდებლობიდან გამომდინარე ამ პრობლემის გადასაჭრელად. ჩვენ გაუზიარეთ ერთმანეთს საცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და მარეგულირებელი კომისიის ხედვა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და იგეგმება კიდევ ერთი შეხვედრა, სადაც უკვე უფრო დეტალურად გავივლით ამ საკითხებს. იმ კანონმდებლობას, რომელიც მოქმედებს საქართველოში საარჩევნო კამპანიის წარმართვის თვალსაზრისით, სჭირდებოდა შესაბამისი აღქმა, სწორი წაკითხვა და არსის ერთგვარი კითხვა. სწორედ ამას ემსახურებოდა ეს შეხვედრა. ვეღარ ფიქრობ, ამაზე მე კონკრეტულს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს იყო პირველი შეხვედრა.